მოგესალმებით, მეგობრებო. მე ვარ სოსო სნატაშვილი. თქვენი ყოფებით არხზე YouTube-ის საიდუმლოებები. და ახლა მე გასწავლით, როგორ უნდა მოახდინოთ ვიდეოების რედაქტირება. ანუ ვიდეოების ან პირატში გადაყვანა, ან ბულით მისაწვდომში გადაყვანა, ან დახურულში გადაყვანა, ან საერთო წაშლა და ასე შემდეგ. ამისათვის, როგორც კი შევალთ ჩვენს YouTube არხის თავარ გვერდზე, საწყის გვერდზე, მოუძებნით ვიდეოების მარტვილს. და შევდივართ აი იქ. ვიდეოების მარტვილში გაგიხსნის აი ასეთ ბმულს. ვიდეოების მარტვილი. აგერ არის ვიდეოები. აი ეს ვიდეოები ჩამოიტვირთება ძალიან მალე. და გვერდზე რომ ჩამოყვეთ, გაჩვენეთ. აქ ჩამოიტვირთა ჩემი სხვადასხვა ვიდეოები. აქ ჩვენ შეგვიძლია ვიდეოების ორნაირად რედაქტირება. პირველი, ვიდეოების გვერდზე რომ აწერია რედაქტირება და ამ რედაქტირებაზე ისე ამ ვიდეოს გასწრო, ანუ ეს ვიდეო ხო არის? არჩეული ამ ვიდეოს გასწრო წერია ჩვენ ვიდეოს მონაცემები. მე ახლა ავირჩიე ისეთი ვიდეო, რომელიც ახალი ატვირთული მაქვს და ჯერჯერობით ერთი ლაიქი აქვს მარტო და ნახვები და კომენტარები არ აქვს. ისე ზოგი ყველა ვიდეოს გვერდი წერია რამდენი ნახვა აქვს, რამდენი ლაიქი აქვს, რამდენი კომენტარი აქვს, ეს არის ძალიან კარგი. და ამ YouTube-ს აწერია სხვადასხვა მოცემული ფუნქციები, ინფორმაცია და პარამეტრები, გაფართოებები, აუდიო ბარათები, ასე შემდეგ, MP4 ჩატები და დაწნაურება წაშლა. ანუ ბევრი სხვადასხვა ფუნქცია და რომელიმესაც თუ დაიწყეთ მაგალითად წაშლა წაიშლება და ასე შემდეგ. მაგრამ ახლა სხვა რამეს განვიხილავ, ახლა განვიხილავ მეორნაირ რედაქტირებას. მაგალითად, მეორნაირ რედაქტირება ნიშნავს ერთ ვიდეოს ავირჩევ, ეს ვიდეო უკვე მოინიშნა და შემდეგ ზევიდან დავარედაქტირებ. და ზევიდან გავხდით, მაგალითად, მულით ხელმისაწვდომს, რას ნიშნავს, რომ მხოლოდ ლინკის მიხედვით შეიძლება ჩვენს მსმენელებს ნახვა და თუ ჩვენ ლინკი არ გავუგზავნით, ისინი ვერ ნახავენ, ანუ გამოსაჩენი არ იქნება, ვიდეო იქნება დახურულ წვდომაში. მეორე ნიშნავს პირადი და პირადი ნიშნავს იმას, რომ ვერც ერთ შემთხვევაში ვერ ნახავენ, თუ ლინკი გავუგზავნით, მაშინაც კი ვერ ნახავენ და იქნება მხოლოდ ჩვენთვის ხელმისაწვდომი და საჯარო ნიშნავს, რომ ზოგადია და ყველა შეიძლება რომ ნახოს. აგრეთვე ჩვენ შეგვიძლია წაშლა და ვიდეო თავისუფლად წაიშლება. მაგალითად, რომელიმე ძველი განაღებული ვიდეო არ გინდათ, აგრეთვე შეგიძლიათ ყველა მონიშნოთ და ყველა წაშალოთ, თუმცა ამას არ გირჩევთ. ეს უბრალოდ გითხარით. მე პირადად, როდესაც ჩემი წინა YouTube არხი განვაახლე და არაპროფესიონალური ვიდეოები მქონდა, ყველა ერთიანად წავშალე, თუმცა თქვენ ყველა წაშალას არ გირჩევთ. ჯობია რომ თუ რამე წასაშალი გაქვთ, ხილად იყოთ და ნაწილ-ნაწილ წაშალოთ, ეგ უფრო ადვილი და კარგი ასაკეთებელია. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო. მე დღეს გასწავლეთ ვიდეოების რედაქტირება. ნებისმიერ შეკითხვა, ნებისმიერ რჩევა და ნებისმიერ რეკომენდაცია გამომიგზავნეთ, მე სიამოვნებით მივიღებ. აგრეთვე აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, დალაიქეთ ეს ვიდეო, გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს, თუ გინდათ რომ მათაც ისწავლონ YouTube-ზე უფრო მეტი და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად.